მოგესალმებით, მე ვარ თუთქაჩის მომხმარებელი და საიტზე შემოვიდა თხოვნა, რომ Camtasia-ზე როგორ შევინახოთ ვიდეო მასწავლოთ. აი პლუს მურად Camtasia სტუდიაში ვიდეოს გაკვეთილი რო ვიღებ, მერე როგორ უნდა შევინახო. ეხლა მე ამას ეზის თხოვნას ავსრულებ. აი რომ გადავიღებთ ვიდეოს, შემდეგ გამოგიდებს ესე და ვაძლევთ აი აქ. Protect and share. და შემდეგ აქ იქნება hide მონიშნული, თუ გინდათ დაბალი კილობაიტები რომ მქონდეს, მიეცით web, ჯობია ყველას web მიცეთ, შემდეგ მიცეთ თალი და აქ დავაწერთ სახელს. რაღაც დავაწერთ მაგალითად და დაველოდებით ცოტა ხანი. ნუ დაველოდებით რა და ამოაგდებს, ესე ვიდეო იქნება აი აქ. აქ სურათია მარტო და ვიდეოც იქნება. და ვსიო რა. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დასრულებულია, თუ რაიმე კითხვები გექნებათ, ჩემო ბრძანეთ საიტზე და დაწერეთ კომენტარებს ახმელთ.